ორი ნამატის გარეშე ქსოვ ახლა თითო თვალში თითო თვალს ქსოვ და აქ ნახოთ კიდევ ერთი თვალია მოსაქსოვი აი ეს ძალიან ნიშნავენია რომ არ გამოაკლოთ ხოლმე აი ესე ახლა აქ ისევ შეიძლება მოგხსოვოთ ჩვენ მესამე თვალი ესა მესამე რიგი ან მეხუთე რიგი ახლა ფაქტობრივად ერთ და იგივეა უბრალოდ ახლა ხვდებით რა არის განსხვავება აი მეხუთე რიგი თუ მოგხსოვეთ მაშინ ნამდვილად აი მეექვსე რიგს რომ მოგხსოვთ მე ნამდვილად მესამე გჭირდებათ იმიტომ რომ ნახეთ აი ეს სვეტების მონაცვლეობა არის საჭირო აი ესეთი აი აქ სადაც იყო გრძელი სვეტი იმის თავზე მოკლე სვეტი უნდა იყოს აი ერთი რიგის გამოტოვებით და ეხლა რახან მეხუთე რიგში მოკლე სვეტია პირველი მეექვსეში ხო ჩვეულებრივ თვლები ნამატის გარეშე იქნებოდა მეშვიდეში იქნებოდა აი ამის თავზე იქნებოდა აი ესეთი სვეტი გრძელი და შემდეგ მოკლე ანუ ეს პირველად მოკლე სვეტი იქნება და შემდეგ გრძელი თუ პირიქით ეს არის დამოკიდებული შახმატურად უნდა იყოს ხედავთ მესამეში პირველ ადგილზეა ეს გრძელი სვეტი მეხუთეში მეორეზე მეშვიდეში ისე პირველზე იქნება შემდეგ კენტი იქნება მეცხრე რიგი ხო მეცხრეში აი ეს გრძელი იქნება ისე აი ამ მეორე ადგილას ხო აი აქ რაღაც ზემოთ რიგებში იქნებოდა ისე მეორე ადგილას რომ ესე შახმატურად უნდა იყოს იმიტომ რომ ერთმანეთში შედიან გრძელი შედის ყოველთვის მოკლე სვეტში აი მოდით გავაკეთოთ კიდე მოდით ახლა შავზე გადავალ ხო ისევე აი ესე ახლა ესე წინ ამოვიღებ შავს ეს ბოლო თვალი ნამატის გარეშე გამოვიყვანოთ შავით აი ესე და 1 და 2 როგორც სვეტის სიმაღლე ხა მეშვიდე რიგს თითქოს ქსოვთ ხო აქ არ არის მაგრამ ისე წარმოვიდგინოთ ესე იგი მეშვიდე სვეტს რახა მეშვიდე რიგს რახა ქსოვთ იქნება მსგავსი მესამესი აი პირველ ესე იგი ორი თავისუფალი თვალის შემდეგ მოიქსოვება გრძელი ეს თვალი ნამატით რომელიც ქვემოთ რიგში შედის ხო თვალი ნამატით ესე იგი შევდივართ აი ქვედა რიგის ნახეთ აი აქ შევდივართ აი ეს ეხლა ესე იგი აქ ვიყავით ხო ეხლა აი აქ ჩვეულებრივ მოკლე სვეტი ანუ თვალი ნამატით ერთი ნამატით ისევ აქ ხო ოღონდ ქვემოთ აი ეს შემოულით აი ეს ორი ერთად შემდეგ ჩვეულებრივ თვალი ერთი ნამატით ისევ აი აქ ოღონდ ქვემოთ შემოულით გარშემო ამ თვალს აი ესე ორი ერთად ოღონდ ეს ფაქტობრივად ორივეს ვაკეთებ როგორც თვალი ერთი ნამატით უბრალოდ შევდივართ სხვადასხვა ადგილას ხო საკმაოდ დაჭრელდა ჭრელი ესეთი ზებრას ფერებია ну ეს კოკო შანელის ეს არის ბრენდის დამახასიათებელი ხო შავ-თეთრის მონაცვლეობა და იქაც არის ისეთი ორნამენტები, ოღონდ სპეციფიური ორნამენტები აქვს კოკო შანელს. ისიც შეგვიძლია რაღაცნაირად ვცადოთ. კი, მახსოვს შეიძლება ყაისნაღით იმის გაკეთება. ესე ჭხირებითაც შეიძლება, რა თქმა უნდა, ორნამენტები, რომელიც აი კოკო შანელის მატერიას ქონდა ხოლმე ქვედა ბოლოებს კოსტიუმებს ესე კლასიკური ის არის ესეთი გამოსახულებები მაგრამ ну ცოტა განსხვავებული არის ბატის ფეხი ქვია კიდევ სხვადასხვა არის ცოტა ფოთოლს გავს თითქოს ესეთი ეს შემდეგ გაკვეთილზე შეგვიძლია გავაკეთოთ უფრო აი კონკრეტულად აი ეს კოკო შანელის ვისაც გაინტერესებთ ესეთი კლასიკური ორნამენტები ხო შეგიძლიათ ასეთი ნაკსოვით ესეთი ქვედაბოლო მოგხსოვთ ну ვინც უფრო მეტად ეს არის დაოსტატებული შეიძლება კოსტიუმიც მოიქსოვოს ანუ ჟილეტივით ესეთი კლასიკური ხო ნახოთ
ეხლა დამწყებთათვის ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ ეს უზორები მაინც ავითვისოთ და ესეც კარგია. და კიდევ ერთი თვალი შეიძლება აქ მოიქსოს. ხომ როგორ შევიდეთ? აი აქ უნდა შევიდეთ, აი აქ. ორი კედელი, ეს. აი ესეც ჩვენი მე-7 რიგი. აი ესეთი ნაქსოვი გამოგვივიდა. კარგად რომ შევხედოთ. აი ესეთი ნაქსოვია წინა მხარეს. ეხლა ცოტა გადაიტვირთა რა თქმა უნდა, ეს როცა რამოდენიმე ის გავაკეთეთ, მაგრამ ის მონაცვლეობა ფერების ეს თქვენზეა დამოკიდებული. შეიძლებოდა ცოტა უფრო დიდხანს გვექსოვა შავი ფერი, შემდეგ გადავსულიყავი თეთრზე და ეს უკანა მხარე ესეთია. წერტილები. კარგით, აბა დაგემშვიდობებით. მოვალ შეხვედრამდე, შემდეგ გაკვეთილზე კიდევ რამე საინტერესო შემოგთავაზებთ. წარმატებები ყველას.